რომელიც ვეღარაფერს გრძნობს და ვეღარაფერს ხედავს, ის მხოლოდ თვალს აყოლებს წარსულს, გადახუნებულს და ფერგადასულს და აღსარებას ბედავს. ნეტავ თუ მომეტევება ცოდვები, სულის ბოდვები, ათი მცნების დარღვევა და გადამეტებული ნორმები. მიმიღებს მიწა, მაგრამ თუ მიმიღებს ღმერთი, შენ ნდობას ვითხოვ ცოდვილთაგან მეც ერთ-ერთი. ვიცი რომ ბევრი შემეშალა და ბევრი შევცოდე, უბრალოდ მინდა მომცე კიდევ ერთი შანსი, რათა გამოვსწორდე. თვალი ამიხილე გევედრები, მომეცი ძალა, რათა შევიყვარო ჩემი მოსისხლე მტრები. ვიცი ამის გაკეთება გამიჭირდება, ვიცი ამას ბევრი ვერ გამიგებს, ამას ბევრი ვერ მიხვდება, ვიცი ეს ბევრს გაუკვირდება, ამის დაჯერება ყველას გაუჭირდება. ამას ბევრი შეიცხადებს, ბევრიც მოვა და ბრალს დამდებს, ბევრიც ზურგ შემაქცევს, არავინ დაუფიქრდება იმას, თუ ამის მიღმა რა დევს, ვერავის გაამტყუნებ ეს ხო თითქოს უხსას ბადებს. ძნელია ყველას უღიმო და ყველას ყველაფერი აპატიო, უბრალოდ გევედრები მაპატიო, ის მძიმე ცოდვები, რაც ზურგზე დავიდე, არ მინდა ამ ცხოვრებიდან ესე დამძიმებული წავიდე. ის რაც გამოვიარე მეყოფა, ისედაც საკმარისად მაჩანაგებს ეს მუხანად იყოფა. ვიცი ვერ ვიცხოვრე ისე როგორც საჭიროა, როგორც უნდა მეცხოვრა, ძალიან განგარისხე ეტყობა. ვცდილობ მოყვასი დავინახო მტერში, მე არ ვცდილობ ადგილის დამკვიდრებას სამოთხეში, მე არ დამიმსახურებია ეს და არც ვარ ღირსი, ამას არ იმსახურებს ჩემნაირი უვარგისი. სინდისი მქენჯნის არ მასვენებს და მაწუხებს, მასწავლე როგორ ავწდე ამდენ ხაფანგსა და მარწუხებს. არ მინდა კიდევ ერთ დიდ ცოდვაში ჩავდგა ფეხი, მაშინ გამისკდეს მიწა ან დადამეცეს მეხი. გამინათე გზა და გამაგონე შენი ხმა და მომაცილებო ღმა და ამიხილე თვალი, რათა თეთრსა და შავს შორის დავინახო სხვაობა. ვინ არის მართალი და ვინ არარაობა. მოთმინებითა ჩემითა მოვიპოვო სული ჩემი, შეიძლება ეს იყოს შანსი ჩემი გადარჩენის, მაგრამ არა მგონია მხოლოდ მოთმინებამ გადამარჩინოს, ამან შეიძლება უფრო დამძიროს და კიდევ ერთი პასუხგაუცემელი კითხვები, რომელთა დასმასაც მე ვერ ვუბედავ უფალს. ჩემი სისუსტე სწორედ ეს არის და სწორედ ეს მღუპავს, ზუსტად ეს მღუპავს დააფასე და პატივი ეცი მშობელ დედას, ამასაც თუ არ ასრულებ ვერ ეღირსები შვებას. ალბათ მეც ვერ ვაფასებ სათანადოდ და ალბათ ამიტომაც მიმდის საქმე შესაშურად და საამაყოდ. შეიძლება არც მე ვარ ის საამაყო შვილი, შეიძლება არც მე ვარ ის საამაყო დედ-მამიშვილი, რომელზეც ამყარებენ დიდ გეგმებს, რომელზეც ნერვიულობს დედა და ღამ-ღამობით ღვრის ცრემლებს. არ ვიცი ვისთვის რა ვარ, არ ვიცი ვისთვის მა ვარ, ვისთვის მეგობარი და ვისთვის საერთოდ სხვა ვარ, ვისთვის მისაბაძი, ვისთვის რკინა, ვისთვის ქვა ვარ. მიწიდან გიმზერდა შენს წინაშე ცოდვილი ვდგავარ, უბრალოდ მინდა ჩემი აღსარება მიიღო, უფალო მომიტევე მაპატიე შემიბრალე, დამიფარე შენი კალთა გადამაფარე, უფალო შემიწყალე, უფალო შემიწყალე ჩვენს გამო ეწამა იესო, იუდაც შეიწყალეს იესოს ღალატი აპატიესო. გარიყული არ იქნება არც ერთი, ვისაც არ ავიწყდება რომასთან არს ღმერთი.